მოგესალმებით, შემოვიდეთ გულო ბაყურებლებო, დღეს ვწერვით GTA 5 ბიჭებთან ერთად. ძალიან ცუდი ფერი ვარ თან. დაგვერხა, ეგრევე გვერხება ხო? აი, ხლა რაუნდი 1. 2 სამზე მეგობრებო, წინააღმდეგობა გველის წინ. აუ, ეს არ ვიცოდი ეს მოდი თუ ესეთი იყო. ხო, გადასვა შეგვიძლია ჩვენ. იქა ორი. კარგად ფულ. Da, mișuile. Da, mă faci în alt loc. Mișuile, domnul. Ar țamă, bă, la ara. Ara, ara, pet că te-ai bitcoin, ara. Am o astromanțe. Da, și ara, pet că te-ai bitcoin, ara. Băi, mi-e fun. Am o astromanțe. Are, ce ანუ ბაზა ბანკის თემა მეგობრებო, გაფრინდები იქ რაღაცა. არ გაფრინდები, რას გაფრინდები? ბაზა ბანკისკენ. ო, ცოცხალი ხარ ხო? რა თქმა უნდა. აბა რა მომკლავდა? 5-იანი არის და 4-იანი და დაკმაყოფილი ხულ დამიჯერე. 4-იანი. და დაკმაყოფილი. ოიმი. ხალხი, გოგიჭო. ოიმი. მოკვდა. სანდრო. გაუში წინ, სანდრო. წინ გაუში. ოღონდ არ დაგაუში გასწრებადი. არ გინდა 5-იანი, ჩავარდები. არ გინდა. სანდრო, წინ გაუში, სანდრო. ისე, მაგრამ ვერ უშვებ და ნელ ნელა იარე. როგორ იცის ხომ გაუშკაუშ, ვერ უშვებს კაცი და რაკნას. სადრო ნელა იარე. ო, 4-იანი თქო ეხლა, ტრილჩი მათ ფეინდებ. როგორ იცის ხომ მე ბიჭო. წავაგებთ ხო ვაფშე 0 ფლუს დაწერ. მართლა 0 ფლუს დაწერს და. ხო და მაგას ვიცახი რომ ჩააგდოს სანდრო. ვაიმე წამომც და ხო. წამ. არ დაჭდე, არანაირ თავის ფლებ არ ვიცე. არ დაჭდე 4-იანზე, ნუ ბო. აი ეგრე, აგრესიული, აი ეგრე. აბა რა, ჩემი. ვერ გადავაგდებ, არ მეყოფა. ჩემი აგრესიული ბიჭი ხარ შენ, მიდი. მიდი სადე. აბა რა დაგაგდე. აბა რა. არ დამეჯახოთ რომ მოკვდები. ეთუ არა, აბა, აი გარი. ისა დაგიჭახო. ხუთი კული არა უშავრა, ხო, გინდა იქით გინდა. ხო, ხუთი არა უშავრა. აი ჯოკი ბოლოს ჩარიდი. აფსი, გადააგდე ეგრე. რუშო ისა მოუწია, ხო. იო, სადავა. მოვიდა. შეჭე შეჭება მთია 1-3. შენიაც. ეგარი. არა უშავრა. აი, ხა მოსოლოდა მე იცი ყო ეხლა ეგ ფაქტი. ზალადობის მომხრე არა, ვაი. იზი. იზი ყი. აი, მას რა უნდა? იზიო, იმას რა უნდა? გეფაცო. ისი პიცობა ისი. გაგდებენ შენ უბოშენა. საულ. ოპა. ის გამოასწრებს მაინც. იჭირა ის აპეთკი რა, ერთ სასახი გაიძრე ერთი რა გეფაცო. ვიღაცამ სახი გაიძრო, ხო, დაგვირდი? დაგვირდი ფერად ეკრანებზე აპეთკდეს ვიღაცა? არავინ, არავინ. არა. არა, გადარჩენ. ბიჭო, არმეცნობი. დაძეები არის ეჭ. ის წინ მიმიდის აი მათიანი. ჯუჟა. ეს მინარე, დაგიკო გავეხარე. ანუ მომიდი ხარ ეგეთი რა ზგონით გაატარე. რა ოქნა, ვერა. თუ დააჭირე და კონტროლს. ეს დააჭირეო? გავწი იმენა. მოიცა ხარ, არა, იგუშ ნელა ფაქი. აი ერთიან შე და იმადია. ვაფშე ერთიან ზურ დავჭდე მე. შეიძლება. გაიწიე თქვენ. ეს ვიღა რა გინდა სანდრო. იმას დაგმართებ ცოდე. ისეთი გაბრაზებული ვარო. გაიე. ნუბის მაპი აი. ყველა წინ ვიცი რატო. დაიწიე. ნუბის მაპი რატო აიცი ეს. ჩერდი. იმიტომ სადღაც უეჭველი ჭდები რა. კაი, დაგატყობ. მომარტყით რა გეცი. კაი. არა არა. ერთი აი. არა, მომარტყობა. ერთი. და უცხო ისინი ვერ ფაქტი იყო. ჯაგი არის, თორი ვიდნუ ვიდნი. აცი. მე ნეგლი ხარ. ატრი არის. ა. 5 და 4 თორი ვინ. აბა რა, რა თქვა, 5. მინდი. ზადნი არა აქ ამ მანქანას. ზადნი არა. აცი, იგი თვითონ შეიძლება მოგდეს გეხვეწები. იმიტომ რომ რუს ისა სს დაგჭირდა და თმა. ოი, მიჩემი კაი. აი, მაიც ჯერეს დაჭდეს. ო, დაჭდეს ეგ. ოდი, ვაფშე გეკბა ბე. გაიგე.
აუ არა. ეგრე, მიდი, წაიყვანე, წაიყვანე. ეგ არის. ეგ არის. არა, შენ წამოვიდა. ეგრე, ეგრე, ეგრე. დიდი ალექსი. არა, არა, არ მოუხვიო. გაჩერდი. ათამაში, ათამაში. ათამაში. აუ, ეს არ ეყოფა, რა ქვია, სიჩქარე. ოღონდ დაჩი, წამო. არა, არა, რა საკეთ ბალექს. სიჩქარე არ ეყოფა. შენ დაჯექი ისე, რომ ადგილი დამიტო. ეხლა მეც მოვა პრობლემაა, ჩე. ასეებს მიდიაც. რას გააჩერე? გავაი. მოდი. აუ არა. ეგარ. ხაიხა. დაშურას მაინც პატარაზე ჩა. როგორ არტყი დაჟე რა ცოტა რა. რას? ჩათვალა? არა. ჩათვალა, არა მათვალა. აუ. ციკულა უფიჩო. რა თქმა უნდა. კაი, აუ, კაი. აი, რა მოგა სტრატეგიები მოძრაო ჩვენ, ცი? გადავიდეთ სამეზობლებთან, ერთი რაუნდი ერთი ამან. ამარას უნდა სამ რაუნდი. ოღონდ, კაი. ჩაგ. გადი ეხლა ირაკლი, ხორე? გადაფრინდა უყურე ბიჭო. აფეთ, ვიღაც აფეთა. აა, მოასწრებს, არავინაც არ აფეთქლა. აუ, მოას, აფეთაცია ჩემი. აუ, ზანადრე გავშერება რა შემა, რა რავშა. სადრო მაგლიდან რა ჩამაგდო ეხლა? კი, კაცო, ეგრე მოდი, არი, უნდა გაკოცო ეგრე. სად არის? დაბლავინ არის. რა ვიცი აბა. ა, ირაკლი ხო არ არის? რა გინდა ბიჭო ჩემგან? ვა. რა თავიზინე სხვა. ძალიან მაგლა ხარ. ისაი, აფსი მე რა ყველაფერს აკონტროლებს იქიდან. უკანი ყურე. აუ, ჩემი кайღა შევიძლია. ოპა, დავეშოთ, მეგობრებო, დავეშოთ. ეგა, ეს. იგი აფც. ლოდი მაგას მაგაი. კი უშვილია. ორ მხეცი შუა ხარ აფცი. ნაგერღა. მე აღარავს სულ. მე არ მინდაო. აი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 ა
რანუბია ჩა. ოთხიანი უნდა კაცი ახლა რა. სანდრო დაჭი შენს. სანდრო კი არ ვინ არის ეს? ალექსი, ალექსი. მე დავწერე. თავ დავწერე დაჭიდეს ოთხიანზე. რა ჭიქი? დავწერე, დავწერე. ოთხიანი, ოთხიანი დავი. ოთხი ოთხი. და ნუკან ხარ ხო მაცადე. აი წე. ნუკან მოწინააღმდეგე. მოწინააღმდეგე ყავს უკან. ოპა, აი კი, აი კი, აი კი. ხუთიანი, ხუთიაზე. აუ გეხვეწები, ხუთიაზე დადი რა. ხუთიაზე დავიდა ხო? ე. ვარა. კაი, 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 კაი. ხუთიანი გასვამა, სპამზე ბანია, ე, ნუბო. არაფერი ბანიც არა. გეუნები ეხლა. აბცი გაჩერდი ეხლა, რა იქნება, გაჩერდი, აბცი. აუ არა, რა ოთხიანზე წავსული ხო მოიგებდით რა. O să mi-o tine la jubia. Nu mi-e pare via. Nu ai crepa cu pe aici, te tii uita, dar nu gar pe fata. Apti ca gacere bine, clar. Apti. Ui, Joeli. Gati, ira! Gati, vede! Canțirului a ies. Băi, mi-e hul, damer, damer, ca hul în goni. Itcari gati. Damer, ca în goni. Gaceta, Alex. Gamacera. Gamacera. Și tu i-ai gaceta. Oar, ar, ar. Ur, răzgune, e ce-am modi, nu bo. Agarăm și-a fărta aici, po. U, le-hă la nu, gaceta. Gaceta, ui, urșe, oar, picio. Gaceta, ui. Băi, mi-i rădăță, bără. Ești gaceta. E care, e care, ce modi, u. Apsi mergea că grea șansi în olie, Cody. Au, grea ceau, agrea, cum ați la. Adică, nu, domn, și nu, bă. Au, adică, a, mergea, bă. Mergea. Emo, ară. Ați, care ați gavi, da? Mă, gărătă, că aici, da, putea să mi-cuți, era care ați gavi. Odină, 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 odină. Ie, ie, ie. Asta, grea, apsi. Oare, simi, s-a mas rău, uțe, e, da, geu, trian, zera. Odină, odină, să vreau să-mi gădavi, tăi, da? Ce-a găgătă, băi, băi, ce-ați? Băi, mi-a rară! Băi, mi-a rară! Deci, ce-au ardeți, mă? Uite, uite!
Igar, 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 cam, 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 tani, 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 nu hața la tot, cam, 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 Ara ușe, să am etchen. Oi, mi-au făcut timp goni. La e bine. Ha? Ofșir bohotrial, da, tu haro. A, tu cred că e chelț. Chelț. Oi, mi-u tu te bine, mă se. Sagitrauia. Sagitrauia e sari. Metaje, zmao, armi, da, e când ar șebo, vor fi eu. Chelț. Da, e când ar șebo, da, și e ce sa e sigat da, bu. Da, să chetim, Sandro. Rătoi ce-i Arti, piciu, da ești. Da, ița, hu, am tot davat hrezevi, da. Arta, hu, iar dam toce, sunt pe ce-i dus pe la penia. Putia zi, arta gina, hot hara, uitam ce dare, piciu. Da, de ești că da. Ați el de te ha. Nu ne gădeagă tu, Ira. Oi, Alexa, nu ne gădeagă tu, Alexa. Egal. Gata, te vici, gata. Putiai, ce-i mă gândi, Ilia? Oi, mă gândi, ce-i mă gândi, Ilia? Picio. Au, ăla, e doi. Dar, ce era? E doi, e doi. Ce-i mă, ce-i mă, ce-i mă, ce-i mă, e doi. Nu, mai e, ce-i mă, te-i gata, uite, ce-i mă, te-i mă, te-i mă. Nu, care, cum mai e, ce-i mă, nu, care, cum. Oi, mi-a dat mirca. Vai, mi-e bun, mișuele! Ei, nu, bă! Amă, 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 te mă, le mă oasă! Ei, ei, ți-am mă, ei! E gare, e gare, și-ai mă oasă! Că dau acte, ești că dau acte! Vai, mi-e! Că dar cea! Dar cea? Nu, tu nu se șe bă, voi te folia specială! Au, s-a dat dar cea! Au, ești am simaglezia, ce am mă, ești să-i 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 să Vă rog, ce? Au iarții în monia. Arții iarăi, ce? Ha! Ima s-a trăit să-ți careva, dar pirul e dat ce dai să-l ai. Oare, uite, rău că n-a. Erti ani, erti ani. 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 Ați cu la egală. Nela. Da, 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 că n-i hlaide, că era să ține bine pe hlaide. Nu vor ți scom eu tacha hebe bine la gata. Ale tra. Oh, nu, ia se tau, ce zici am mod. Bazar e ăla. A ce rebuli e cumva. Uite, mi-a cumpărat gai gai morș. Mi-a cumpărat gai. Amă gauțile be hlaide. Gaci, gaci, gaci. Da, gata, o să-i hlai să mă duc sub. I se ia ruar, ca să ruar, ca să hla. Mai bine, pa, ce gaci, ia piciu, ca mi-e uite, ia mă stara. Nu am mult tot ia să-i hla, ca ce e din. Ce e visar, da, văd eu, e din. Afci. Uite, ca o ce e din, mă. Uite, la ce e. Uite, arăt, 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 Oh. Oi, mi-a dat ordine, mai hoinat. Apti hoinat, mi-a dat ordine. Mai ordine, mai hoinat. Au sa admiti harapti, o trei ani sa. Mi se nu bum, a bici, uram hlei sa iro. Sa da harapti. Ah, oi, ai. Hala, oi, mena, ra. O trei ani sa uita. Ira, ara, ara. Pur, razgoni, e gata, modi. Putia, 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 Sam udi. Vai la peri, vai la peri, gazule lia. Ești verde, ce au trei ani, gata. Vira, vira, vira. Vai la peri, gazule lia, hul, modi. Vira, modi, o da dai mito. E gari, dau Jack. Gata, ac dai mito. Vai, mi mierda, mărta, nu po. Nu, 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 Vai, nu, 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 n
Cel soplioși, hu, el a zis, sinu betura mea, mă, ce-ai tu și mă, ce-ai din nou, ai, arroci, da? Sfara la ce s-o avere, nimet, că ești și eu, mă, te-ai cu ești în gata, că te-ai spus, mă, că-ți gata, că te-ai făcut, mă, da, ce-i. Da, bă, ghi! Că ca n-aș îndeva. Ghi. Ghi, zali, timi, tu ar da oge. Hai, vreau să mire și în gata, mă, că te-ai vedea, zile. Aura. Laura, ar fi șurise, hă, mă, Aura ful, raga ageti prostala. Ara, ara, se vei chlavi gata. Roundi orio. Laura. Roundi. Am să spun. Ce an gigi epti se scoate șoris. Ei gheață nu buri pe mașia, îmi pare să am nevoie. Ia, ai să scăta, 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 scăta. Uite, mă, zavide, zavide. Pe bolos ful. Da, uite-te. Oameni, si-i tămași de tău. Uite-i? Negare. Pisi, pisi. Si-i tău, tău. Cucu, nia, chi-i, chi-i. Cucu, ori... Mă, cu doi, sunt ere. Ori. Ori, sunt ere, a cu-i zebine pe ciuie, nu. S-am de niște. Aaaa. Ну вообще, сам я не буду добрый, ты. Я хочу кулян, нормально уже, чем я. Давай, как вот тебе выйдет. Да, откуда будто, да, откуда будто. Что я на арбе, как я хутиян, не видел, а гаце. Скоро пошли, я тоже не хутиян за. Альцы. Ай, раздрос. Ай, эртиян за, мы бицкепс гули, мара. Гули, гули, мы бицкепс, нам усе, мы бицкепс. Эй, чаги, я рекорды, ту. Там, арбе. Нубо. Uai, mi. Cacete, cacete, cacete. Cacete. O opțimă mă mă. Mi-ți gau cer de bine. Hai, să-ți. Ia, m-am uită, băi. Bezinia ăla. Da, nu bihar, Sandro, la. Oh, da, bă. Miti, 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 zala-tă-bă, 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 ce ea să-mi iasă. Da, ghinda, apci, e hlai prost, ara, ghinda, ai, a, vici, ra. Au, ire, gleau, isuli, hoară. Cacere, cacere. Uite, mă găsit. Era gacela. Gacela, bijun, șehe de la gageta, am ce mis. E gare, e. Nu e nevi. Ia, salut, Lia, e scar, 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 Da ra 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 ra. Da, hai să ne vedem ce trebuie să vedem, vedem ce trebuie. Da, gurte ful. Da, gurte, prost am dat gurte, era reacție obiect. Oh. Ara, ara, și mi-a zis de ea. Și e, și e, gurte, și e, gurte, și e, gurte. Buru, da, e, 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 Vidi, vidi. Ami zina, uvalet. Da, ce zina? Ama ce? Gaucer, gaucer. Ce? Ce-ți gaucerdi? Ați gaucerdi. Că ai răgat mitrare, mă. Mă gără că m-am făcut. Ah, mașin, moti, merti, idia. Moti, mă mirtă, mă mărtri. Da, mă gărtă, ara, ța gărtă, că ta videa mă nevec, mă mă, echla ure. Ah, ești-ți gaucerda, ho, echla, mi-e dau ștebi, moti, ure, rogur. Nă, gavișo, to, hutian, zi. Aici. Au. Sunt arăzut gândită. Da, ce-ți cum era? Apti. Ha. Ai, tău-i supăl gzaze, rog ori ori e gama de bine. Ce-ți arăzut, tău-i supăl gzaze, amina gala, dă-i dacă mi-i pare, mă mai E suga ce-l ești, hlea cam mofșter de bine. Ful. Ar da ce deu. Da ce e bun, mă, că... Mă, ce ai? Voi, mă, că mer to! Rădu-i să... Aha, și mi-ți lea, păi la spița, mă. Voi, ce mi-e mă, mă, cu păi. Aha, și mi-e lea, da.
Ei, ama, ragnie, ragnie, tu faci vorba cu ei. Da, ghibara, uime! O, pitcă! O, să îngerperi! Da, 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 Rasa, șin shower de bi, ai rakeni prosta. Ai mi-ho, aba gara. Cargat, cargat iravi. Ar chavardit khari da. Ira, ai gurdi, șin goni gurdi da shi, mkhva al. Aba unakhot. Ivalesh Ava gara. Arda, te-ai trăit chiar nevze de fii de nevze. Hai ra, arda, te-ai esmi cu patie, da? Esmi cu patie. Ma patie, rășe, țoate, am istană ro, am avut imi magla. Istume, da patie. Ara, berja. Ce mă uită? Bigați, ara. Magava ce, rigama ce, ce mze imi maske, îndai se îndaj de bine oriuni. Ei, la sezon n-a fost. Tu cuti ani mă zici de vii, Anira. Aici de nica. E gata varda, gata varda is. Ai mai rămas da uici ire. Sandro. Oh, ara. Ești cam ieri matcos, cai tău zde. Ar mai cuano, coara, ara ara. Ar mai cuano, nu po. Ar gădi cauți. Sami dali, abții, șegergeba. Ar dai trebi. Ar dai trebi. Cine ira da? Caia, caia. Ruici. Și nu poți și ne și nimic. Ei, să zăm pe gine mali, tu rău. Și nimic gata, ce apți cu ăla spița var? Uiți, da gine. Mali, ce-ți hăl ca pe gine, bicio? Ce-ți hăl tu pe gine, ba? Ar, uiți, gata, uite, cum de-a. A, ara, sora, tru, dga harmă. Atru, ac, hoti, cu la mă, bă, bă, lego, acșem, tu hăl. Ești, tau, ești, dga, certa, gmer. Ca certa, ești, ca certa, ira. Am asta, apți, stau, cu te-a. Ca certa, ești. Ara, ara. Marciu, țadi, țadi, marciu, țadi, vedeau. Ava, cargi, har, egari, gata. Ava, eschei, eschei. Sau, lira. Sau, limene. Ai, se lasa. Andro, piru, lira, tog aici, rebi, holume. Ești lasa, te sau. Miu, haru, da, angi, zeg. Pur, aba, vom uiți, mi-e la mașini, mă drasa, ketip, Sandro. Ești, rau, rau, per cura te har, gata, mă uiți, zic, tip, da, gheja. Mă, mă, Arati, ca să tru. Dar nu știu de ce tu mă să mă vaci. Ai, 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 prosta, ai, apsichiera. Hul. Ai, la vizor, e prosta, atrof. E la vizor. Mi-e zis, prosta, ai, și că e la vizor. Ahar. Ore, ce sunt două. E swinga da, uida. Uite, da, da, da. Hai, da. Au, arraci. Aici, aici. Ei! Reintegrați-vă, E mă gândesc să-mi dau bita, mă sau în sectorul ăsta. Ia, crezi, da, că te. Uite, ce au ardei, eu am ținut de pace, nu vreau ardei. Cool. Hilat, mi-a zis. Ești azi, da, ce dai? Ide, ai, ai, e gata. Ești cu lara, gata. Mie, eu, ce azi, da, ce dai? Ce îmi buzi, mă, ești azi, mi-a zis, da, e. Ai, ești cu, ești cu lara, gata, ești cu ceile, o igot. Ara, gamurit scul. Is, clown de burat, ca uși nu vreau poziția. E cu arah de bai, ce? Atculas, vireb tu ce e nac. Atculas de bai, imi troi, sot hienze da ce da e cu. Abțes mă șuri vas raunda, da, atculas garantire boli guac. Opsi, ca uași rut, ca eu puteți să spui da ce te se. E ca ce e de bai. Anu, și ghiți de la ur, gazi, gazi, mi se da. Uite, tot să vii. Ce ai din dana așa uli? Nu vă azi era, ca nu e cali, au să-i azi era. Hur.
მოიკალი აქ ჩაი ცალი რა. დანაშაული რა იქნება? აიღე რას გონი. არა იყო. აიღე. ეს ნახე ეს რა პაჭი გაწელია ბიჭო. გაგაჩერა ხო? არა. გააჩერა. წადი შენ, წადი, წადი, წადი ერთი წამი შენ, წადი. წადი ხულ, წადი. ხულ წადიო. დაჯიქი შენ ხუთიანზე, აზრი არ აქვს შემოჩერება. გამოჩერე ბიჭო. აი ეგ არის, დავა. აუ, არა. ზედამით მიიღნა ხულისო, მე დავწდე. მიხარ ცი. აუ, წავაი. აი ეგ. ვარ მოგარტყა ცოტა შეხედი კარგა. არა. შეხედე? ვიდობას გავუმარჯოს. არა გავუშოთ. არ გავუშ, არ დააჭირე ბიჭო ფეხებში. აი, რა უნდა თქვა კიდე გადავდია. ა? ძირს გადასულები. მას არ გრაყი. ვაი, მე ხულ გაგიგდეს ხულ. დაგერხა. დაგერხა ხულ. მოდი, წამოდი მალე ბიჭო. ეგ არის, მოიცდე, ახლა მე წამოვა. ელა, ნელა, ეგ არის. ია, ეგ არის, ჩემო ძმაო. ვიღაც აფეთქდა მგონი. ეს ეგრე მგონია. აუ არა, რა გაკეთე. კემიანი მიჩალი ჩებს მე. გადარჩნენ ბიჭო. ول 41 ლევეზე როდის გადახვიდი? მე არ გადავხსნა. აა არა, მე აბა გამიზრდა და რაღაცა, მაგრამ გამიზრდა. არა, ეგ ერთ თვეში არჩევნებია და. აა. გაარჩევნე რა კიდე. ეგ არ გაგიგდა. რა სიტყვა ხო? ولარ დაიჭირო. აუ რა, ძანადრ შემოვი. აი, ამის დაგეჭახი, მე გაჩერებული ვიყავ შენობა. ეე, რა საკეთე ბავში? მიდი, მიდი, ეგე წად, წად, წინ, წადი. სანდრო, ეგე, კეი, წინია, წი, არა, აშაკიდან. უყურე თამოთ. ისინი ერთმანეთს აჩერებენ. აო. 4 ხენზე ყარშევიდე. 2-ე რო 4 ხენზე. სანდრო, წამომყევი. მოდი, მოდი. მაგრამ არა, არა. მოდი, ჩქარა, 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 ჩქარა მოდი. ვერა, აბა როგორ? გაგაჩერებთ ესა. გაგეჩერა? არა, არა. მიდი, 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 მიდი. გაჩერდები იცოდე ირაკლი. არ გაჩერდები, შენ უღელავ სანდრო კაცო, არა პრობლემა, გაჩერდები ვიყო. გაჩერდები კაც. ოუ რა. სამი ჩქარი. მიდი, ხო. ის გაჩერდა მეორე. არა. რარარარარარა. აგას მიხედე. გულ ვაი მე ვაი გავაჩერე ბიჭო. ჰა. კაროჩე, ხული მას დაარტყი დაჯექი მიდი შე. დამიჯერე. წადი მიდი შე. გავაჩერო. აუ, არ გაჩერდე ხულ. 4-ს დაჯექი. გავაჩერდი, ესეც გაჩერდება. 4-ს დაჯექი. სანდრო გამოუშ, გამოატარე. 2-ვე გავაჩერდით. ოი გარი, всё. იმას ვაგდებ და სანდრო ვერ გადამაგდებს, ეგ არის. წავედი. სანდრო გადააგდებ. არა, არის გარდა. ვერ გადამაგდი, შანსი არა. სანდრო გაჩერდა. სანდრო. აი, ეხავი აი რას გონი. არ წახებიდი, არ დამტავო სანდრო, შენის თქვა ჩემთვის ყველაფერია. სანდრო, რა საკეთებს სანდრო? გადავაგდე რა. ჩაგიცვალა. ვაი, კარგი. არა, ჩაგიცვლის. კარგი. არ ჩაგიცვალა. მე ვიცი უკვე. პროფესიონალი ხარ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რა. ფარი, რა ზაურა. იო, ეს ჩვენია, სულ ვერაფერზე ვერ დავჯდეთ, მოვიდე. აი, არც მე ახლა რამეზე დავჯდე, მარა. ნარდეთ, ძიცი 4-ს დავჯდე. აკშა აქედან. 15 კულას ვერ მოაგროვებთ და 15 კული დიგისტრებთ. არ მოკლოს ე. ეგაც მოთალი. 2 5-იანზე და 1 კიდე 4-იანზე. აი, გამოთვალა, ე, მათემატიკოსი. იო, ძე გამოთვალა თუ არა. არა 14 გამოდის, არა ვერ. აფცი როგორ ახლა? მოდი ერთი, ერთი წამი რა. აი რაღაცნაირი არის, უჩ მოდი ერთი წამი. აფცი დაჯექტები. ხერხი შეიძლება გურმიდის, გურმი პარება. რა თუ არა ფიქრი, ახლა ზონას რო გაცდი? არ გამწდავარ. აი წერჩა მაგრამ. მოდი.
იგი ჩამაგდებათ. ბაძე. აი და ჩამაგდებათ, ხოშე. ვაი არ მომიჩნე, აუ გავჩერდი, კაროჩე რა. გაჩერდი? იგი გაჩერდი. აუ. აუ, კენა. დარარარარარარა. შე ძალიან ბრწყობ ის აუ და. და ვიშე იკავე. სანდრო. უკეთე, სანდრო. დაკეთე, დაკეთე, დაუკეთე. და დაუკეთე. მოვიდა შორზეში. გასაკეთე. ვაი, გავჩერდი. გაჩერდა, სანდრო გაჩერდა. აუ, არა, დაიც. იკი რაკლი. მოვარდი, მოვარდი. განაკავ. ნელი. გადო, შეძგა. არ მე მოხო. მე მოხო. და პირებს მოხვევას როგორ მაინტერესებს. ეს მოხო. მიდი, მიდი, გამოდი, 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 გამოდი. გაგოდი, ბარცხნაი, ბარცხნაი, ხო, ვალე. ვაი, მე გავჩერდი, ხო. შეიძლება აბრწოლა მიდი, ჩემი კაი. აბან. მაინც მოდიან. ვერც ერთი ვერ დავშლებით, ხო, დააკვნი. არც ახვირი არ დამატავო. ხო, რაზგონი, ხო. დრო აუპე. აბა გამაჩერა, გამაჩერა მე. გამაჩერდი. ეგ არის იზიო. ყველა სამერი ხუთია. კი. დაჭდები თქვენ. ვერ გადაგაგდებენ ირა და ჯეკი? არა, არა, არც მე დაჭდები სამ. ეე. მასე გადაგაგდები. მომარტი, მომარტი სანდრო, სანდრო მომარტი. აქ რა თუ გადაეკიდები? აზრია. მომარტი გადაგაგდები, ბიჭო. ჩამოვიდა სანდროც. იგი. ჩაგიფლი თქვენ. ჯიჯი. ჯიჯი, მეგობრებო. იდეალური ხელი იყო მინდა ვაკია. აუ მეთქი დაამთავრეთ მოვიგეთ თქო. აი ჩემი. კიდე არის? აი, კიდე ერთი რა უნდა. აუ გადაზაბული ხელია ჩემი. ფუ. ცესტარ აღნიშნები როგორია? მომეტე. იქ მაგრამ ვიქარეთ ახლა მაგარა. არა უშო, სამასაც მოვიგეთ. ხოლო რა უნდა, გადაწყვეტია ეს ნუ. მოვიგეთ. ერთი ამათ მოიგეს ერთი ჩვენი ხო? ეგრეა ხო? აუ, რა, ჩემს არ მოძავო. ბიჭო, იგივე ტაქტიკას გავყვეთ და. ვერ გავყვებით რა. აფცი. რა გინდა? ლაპარაკი შეება არ მაქვს? მეუნე რა, ფთო. რა წორა? რაზეც უნდა იმათ დაჭდება. ვაიმე. ჩამო, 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 ჩამო. მოკხორ მოკუდი. აუ, გაროჩე, მოკუდი მე რა. ეგი არა მეც მოკუდი. გაროჩე რა. ვაიმე, არა მეც მე ბიჭო. გადავრჩი ვაიმე, დულ წალზე შემოვედი. ჩემი მიჩალი ძეს ხოგეუნე პარას წავაგე წავაგე ჩვენია ჩვენია აბოჩი ეხა 4 ანზე ყველა ეს ხელი რა 4 ანზე ყველა რატო ვაიმე აი უნდა აი პროსტა არ დაშეთ ხლა ეს ხელი ჩავარდი აი ეს ეს ხელი რატო რატო არა სულთა დავიწყო თქვენ არ გააკეთებდით მაგას და არც არ გავა როგორ არა ფული არა არ გააკეთე ფული ორჯერ მოკვდა თქვენ გამა აუ მოდი სულთა ფურცლზე დავიწყო ცხოვრები სანდრო არა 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 არ შეიძლება არ შეიძლება რა შეიძლება კაც ალერგიას მოგცემს არა იგი რა კაი ხო რა ვაჩქოთ კაროჩი არა ოი სუთხიაზე ცოტა გაბერტო ჩემო აფეთქი აფეთქი იო გიმა გადაიფიქრა ხურს დაუჭერა გაიგდა 500-ზე მიდის ნო სამივე კი გაგისტორდება თქვენი ახლა 500-ზე დაჭდებით ჯერა შენი მიდი 4 ანზე შევალ მე და თქვენ დაგეჭირდით. ალიკა. ეხლა უკრაინა. ერთმანეთს გადახტე. ნელა, სანდრო, ისე შედი რომ არ დაეჯახო. კაიგე, ნელა შედი, არ დაეჯახო, ვაფშე არ გაკრა. არ გაკრა, ვერდი არ გაკრა, თორე არ შეიძლება. სამეკანიას მოახნეს. იგარი, იგარი, იგარი. არა, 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 იგარი. 14 ქულა. არა, შევწავარ. ბიჭო, მაინც ორნი ვართ რა ეხლა. ორნი ვართო. ორნი თორე წეღან საერთოდ ვერც ერთზე ვერ დაჯდა ის. ო, აფეთქ, სანდრო მოაფეთქ აი. ე, სუმე. არ შეიძლება ეგრეს, მო. ო, არ შეიძლება. იგი, აკეთა ამაფეთქი. ის. ა,
Ama pis bici gol mesela. Ne vani me çıkıtkidebi. Opet. Ira gargar. Oh monster amnud. Mara me gaviqole erti. Vay me goli uqa shevdivare ke bici. Bicho, mai ești mugibuli ești mugibuli. Eu ghid ca ai trebuit pe lumea să nu harta ce uri. Aha. Am zis, au aghite hlai, ești hlai, gargi te hlai, da. Ok, am zis, au aghite hlai. Da, mai ți ghi vei cineva. Oh, ghi vei, am zis, ghi vei. Ai, ghi vei, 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 Oh. Thank you. Ai, mi-a Cam mă uciuri niște lucruri, are mai ar fi și mai. Ce-a dat? Eu tot când zic de ar ca. Am și eu, mi-a arătat ce-ar fi, ce-am tu nu am așa. Nu știu ce mi-a arătat. Ce-am să-i arăt mai întâi? Care? Tot când zic de mai întâi, ce-am să-i arăt? Nu dați de picat, ar mi da. Mi-a sunat dați de pe gata, oarte mă va. Nahe, garantirebuli kho mokebuli aqt da is mains 4-ian da jeba. Ai prosta ranamus. Rato is kho petkda erti. Ai prosta ranamusit ra. Azia ra. Ai ar mesmis mets, bicho. Ai sti ragatsebs ai ver vitvalisine kho. Ara khar da chouli kho. Keila bicho ra. Ai, Ați mogătui? Oh, țin da numai aici. Pur, vica sau a gara mina gara. Ha, di mai legat mi di. Eu golul ce copie să dăm eu, zicăci căci de bebi de răgaz. Aura. Pur, ha, cu tu culați răgaz ai, ce nu. Na răgaz are, cu de mediată scultură. Aba argumit mă pe care îmi pare că. Ești de fel dauguit, mă, să-mi iau nimic, dar ce-i dau genevit? O dau pe berine, berine, ha, te-o să-i zic că-ți zic. Berine, ha, te-o să-i zic. Prosta, ar rulda, iti. Iar aici, neva, hoti cu rada, stai, ha, da. Prosta, iti, ia, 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 Mei camosili vara am scorbis bizani egari. Rogo ra bizani. Ona camosili. Ona camosili oda. Vala pis mi yaktsa. Camosili ra shekhar camosili. Ra vala pir ona camosadoro. A vala pir ra maits ra vala pir Sandro. Me tsan git. Ai cha jibebi vitsi kho me. Zogadat. A ra vitsi itskmotave tu ginda gadavardi. Tu ginda ravi. Vai, barsh tu gra oks. Oki yava. Tarararararara. Irakle, mi-i dieva, isa acoce, irtias. Irtias acoce, va ira. Nahi, vai prosta, ai nahi, rahura, atpo, situațias. Ha? E. Ceau ar trai, cineva ce. Era, uite, fele, mugami mai intimie, ce tamă, ce mugami ce tamă, șut. Ai gare mesmus, mesmus, da, ce. Nu, O șeile, bai, ce au ardei, cu aruai, pu, ho, ce eu, ce au ardei, da. Ok, bai, ce au ardei, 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 ce au ardei,
არ მიერტყა ეხლა დაანებით არ მიერტყა ძმაო შე თუ მიერტყა მაგარ ნუბი ხარ აი ეს არ მიერტყა აუ კაი კაი ეს წუწურებენ და ახლა რა უყო ამას ძალიან თამაში უნდა იყოს ეგ არის იო ო მომიდო მაგ გაჩერდება და დაახომი აქ ერეკლემია და აი ნაწუწუნებს ხა 4-ზე არ და 4-ზე და ჯექირო 4-ზე და ჯექი და ისა გაჩქიფ ირა მომარტყი გაჩერდი? ო არა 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 და უძრა ჩემი სპეცნაზი ო აი და შენუბოშენ ვაიმე აქვს ირა. ვაიმე რა ნუბი ხარ. არა რა. ვაიმე ფულ გორი მოდავშეთ თქვენ. ის ძალიან წინ არის. გორი ჯობია. მიდი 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 რასგონია ირა. მე როგორ ნამუსი აგდებთ ადამიანს რა. რასაკი. დაკი და ხო. საო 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 ლეგა. მაინც და მაინც. რა ვიბრძოლეთ საო. ო ბრძოლა იყო კი. ყველა 4-იანს. მაგარი ბრძოლა იყო. ეს არის ყველა 4-იანს. ვიქნებ გლადიატორების ბრძოლა. აბა. უღარ მეღადავები. ეს ბრძოლა იყო კი არა? ვაი ბრამის მოწინააღმდეგე მეგონე ხო. აი იმას არ მივარტყი და განა იმას იტყვი. ვაი რა მას რა გათავარც. ხო. და რა მასია? აი ხა დაცობა აღარ იქნება. ახლა ნახავთ თქვენ. ბოლო ხელია. ბოლო არ არის და მოდი აბა ისაც. ვაიმე, ვაიმე. ვიდეო ვიდეო რა ხდება? კარგი ხარი რა. ვაიმე, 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 რამე მართება. თუ მართლა მიყვარ ხარ თუ მე მეჩვენება. ავიგუდები ახლა. დედა რა მუსიკა უცებ აუ რა მაგარ მუსიკებს აწერ დედა რა მეფე რა აუ არა აუ ფეთქდი არა რა მეფე ყავს იზი საუბარ მეფე აფეთქდა არავინ არა დედა რა მეფე ყავს სიყვარულის პევნები აი ეგრე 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 აი ეგრე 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 ჩა ჩამწყვი და ნახე პეტი აშვილი ხო არა იკი ირაკლი იკი იკი ისა ისა ფეთქდა, ისა ფეთქდა. ვაი, რა ფეთქდა, ხურ გიხვეწები. მე არა, მარა ისა ფეთქდა უეჭყა. ეგ კაია, დინაცოვანდე. რა ნაირა? აი, ცო პეკტი, ბიჭო, რატო? ვაი, მე არა, არა, ბიჭო, არა, არა. ქვით, ქვით არ უყავს. ხურ ის რა ნაირა თაფეთქდა? მე ჩავაგდე, მარა, ძალიან ქვით არ უყავა. აა, კაი რა, ხო. ეგ არის, ეგ არის, მოგებული. აფსი არანელა. რასაც ერთი უნდა გააჩერო ირა? ო, გააჩერე, კაი, ორენ ზონა შევიდე ბაბში. მოიც მიერტყი აფცი და ორენს შევიდეს. არ უნდა არა იყოს სიარო სამბიც გაძლებს. ო, როგორიც ხომ მე გაქეზდება. იქემ გაძლოს კაცს, მაგრამ აი ის. წაშენ არა თუ ადამიანს და. ეს გაუძლოს. ორენზე შედი. სანდრო. არა იყოს ეს ის ანუ ქედა პირველი. ეგ ორია, მაგ ორიას რა შეიძლება ოცი ქულა. არა, აუ, ხო, ნახე, კარგად ვიდიო შეხედე რა, ფაქიზაც ათუდა. ირაკლი, თავად თვით თავი მოიკალე ერთი რა, რა მოხდება, მაინტერესებს. არ მინდა კაც, თავი რომ მოიკლა, აზუხშტობა გამოდის, არ მინდა. სანდრო, ნელაი არის შენ, მე არ გამცდე. ეი, კაცო, ეი. გურიჩი ხომ მე დაჩქარება იცი ხომ მე უნდა. არა, გაუჩი. ეი, კაცო, კი, კაცო, არ გარ, არ გაგცდები, აფსი. ჩარა აფილა რა. იარე წინ. აა ზოზინაობთ ხლა თქვენ და კი არ გაჩერდი არ გაჩერდი რა მომარტე წერწამი გავაჩერო ირა კი ის არ გინდა და არა რა იარო ორნი ხარ ფერდო გამაჩეროთ ბიჭო აი მე ჩემი კა არ არის საჭირო გაჩერე უბრალოდ იღადავე ორნი არიან ორნი არიანე ო სანდრო გიტყუებს ხედა გაჩერდი სანდრო არა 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 გადავჩი მეთქი გარეთ არა მაგრად უკვე ერთის გაჩერება აა რა რა თო რა გაჩერება აი მეთქი გარეთ ფულის წასვლა და მარტყა სანდრო რა ზონას ნუ იგი ვაფშე ის სანაპიროზე რომ გადავიდე ხედი მაინც და გაფარული გინდა ხო მეთქი აი ხენ არ გიყურე 4-იან ჯაფატე ჩვა 4-იან რა გამოიყურება შეხედე თავი დიდი თან პოტერო პოტერო გურაწერია ხედავ
შემოკლებთ კი პატა, ეგ შემოკლებთ ეს. არანაირად. ეხლა შეწოყა 5 ნანზე. კი. არ დავა. ვაი, მილამის გავჩერდი ბიჭო. არა, გავჩერდი. ვატმაი არ დავა. შედი. რა გინდა ეხლა, ფცი, როგორი იცი ხოლმე? სანდრო 4-ზე შედი. აი შეხუთი სანდრო, შენ თუ 4-ანზე შეხუთი, შენ ახლა. სანდრო არ უსმინ 4-ანზე შედი. კაიგე. აი ნა. გიტის კაჩი. სანდრო 4-ანზე შედი. 4-ანზე შედი, არ გინდა 5-იანი, 4-ანზე შედი. კაი. მუ არტი, აცი გაჩედა, ნუ. 5-ანზე წადი, 5-ანზე წადი, 5-ანზე წადი. აჰა. 4 ქულა აუშავ, არაუშავ, არაუშავ. კაი, 7 ქული თვაგებ, არაუშავ. აუ, უბრალოდ შეიძლება მომყარი იყავი და აი უნდა მოსულიყავ ვიგებდით. ნო. მართალია. ო ჩავაგდე ის. რა საქმეა სანდო? აკვი სარო ჭიდაო. ნახე, როგორ გარბია, როგორ გარბია ბიჭო. იმე ნუბები ძმაო. არაფეთქდებით არა. ის თუ რა უნდა გაასწრონ ძმაო. ოი. მათ უარაფეთქდნენ ბიჭო. გადავშენდი. მე რომ ასე ვიყო, აფეთქდებოდი. ყველა წამზე გამოდიხარ და მაგითო, მაგას არ მითვლის. აროჩე რა. ეგრე არ შეიძლება, ჯეტას მომიწერ მაგას. მე როკსტარს. მიდი მიწერე და მაგ ტენსი აქვს თამათ ოფისში. იგი პასტრადები რომ მიწერ. იგი მიწერე პასტრადები ნერე. რავი, რა უნდა გავაკეთოთ ახლა რომ ჩვენ მოვიგოთ? ა ვერაფერი. აი, მოსი. აი, წეგანდელი ის რო გავაკეთოთ ვიგებთ, ე? გასაკეთე ფუ. სანდრო გადუ. ოჰოჰო. აუ გამაჩერე რა. აგა გაჩერე რა, გაგაჩერე. ეგარი, ეგარი გავჩერდი, ეგარი. აუ არა. ვაი, მე გამოჩერო. კარგი ხარ. სანდრო მომარტი. აა, სანდრო უკადავღას. გაჩერე. სანდრო მომარტი. გაჩერე, ეგაც გაჩერე. სანდრო რას გონი, აიგე და მომარტი. ეგ არის. არ არის ეგ, ეგ არის. ამარა ნახე იქ. სანდრო რას გონი, აიგე მეთქი, სანდრო. ეგ არის. წოდი. გავჩერდი. ორი მინი გავჩერდნენ. აუ, გეხვეწე მომარტი. სანდრო, გეხვეწე. გეხვეწე ამცი რა. წავედიო. მომარტი რა. აი, მაგ კლავიატურა და ხელი აღებული. სანდრო, მაგარი ნუბები იქნები თქვენ თქვენ. არა, აი, გაგცდები ყველას. 5-ანზეც არ შევდივარ, აი. აი, პროსტა რანამუს, აი, პროსტა. ბიჭო, აი. არ შემიძლია. მილიონზე არის თამაში, 5000-ზე არის თამაში. შანსია. აი, ეგრე როა. ორი ვარ ჩეხეთე, ჩემი და. ხო, ისე. წეღარო გეუნებოდი მომარტყი მეთქი, რატო არ მომარტყი? შეხედე ჩემ. როდის მითხარ? აი რა, გამეთ. როდის მითხარ? მოგარტყი გეხვეწე მომარტყი მეთქი, არ მომარტყი. არ მახსოვს. მე აი ვიდეოში გამოჩდება. არ მახსოვს. დაართულ პოზიციაში ვიყავით მაგ. დაართულ პოზიციაში ვიქნებოდით და მაგიტო ალბათ. 700 კული გავაგებდით. არანაირად. პირიქით ჩვენ მოგებდით. აჰ. ამ ნახე, აა. როგორ შეიძლება ჩემი ესეთი რა? არა, როგორ შეიძლება. შეხედე, მომისე, განამოგვარტყე სულ. შეხედე, შენი ხარით მოკვდებიო და არ მოგვარტყეს რა. იცო, იცია რაც, ანუ რაც ედით რა. ე. ხო, კი. იცია. ისი გავჭედე, ისი ისა გავაჭედე. ყველა მოკვდა ბიჭო და ვაიმე, რატო გავჭერდით ჩემი რა? ბიჭო. სანდრო რო არ ყოფილიყო უკან, მოგებული იყო ეს. მაგარი მოგებული იყო უნდა მოსულიყო, მაგარი. აი, არაუშავ. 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 ვინც აღშვიდით და მაინც ვერ მოიგებდი შანსი არ იყო. მოკლედ ასთავი, დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონებათ, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. დროებით. დროებით. დროებით.